დაახლოებით 20 წლის წინ ალბათ ვერც ის და ვერც მისი ახლობლები წარმოიდგენდნენ, რომ 21 საუკუნის დასაწყისში მისი გვარი უმდიდრესი ქართველების სიაში იქნებოდა. მოკრძალებული 200 მილიონით მოკრძალებულ 36 ადგილას, თუმცა მაინც უმდიდრესი ქართველების რიცხვშია. მისი წარსული ბევრით არ განსხვავდება ძმები რურუების ისტორიისგან და როგორც მაშინ, აქაც ჩვეულებისამებრ მასზე ღია სატელევიზიო ეთერში საუბარს ერიდებიან. 90-იანები მხედრიანი ვერის საძმო, სისხლიანი ქუჩის გარჩევები და ჩვეულებრივი ქუჩის ბიჭის წარმატებულ ბიზნესმენად რეინკარნაცია. არც წარმატებაში და არც ბიზნესმენობაში უცნაური არაფერი იქნებოდა საქართველოში, მოქმედი ხელისუფლების პირობებში რომ არ ცხოვრობდეთ. ზარალა, იგივე გიორგი რამიშვილი. ადამიანი, რომლის ბიზნესის ექსკლუზიური პირობებით და მიხეილ სააკაშვილის ექსკლუზიური კეთილგანწყობით სარგებლობს. რა დაუჯდა ზარალას მიშას ამ კეთილგანწყობის მოპოვება და რატომ არ უფუჭებს ის სააკაშვილს ამ განწყობას მაესტროს სილკტივის პაკეტში ჩართვით. დაზარალებული ქართული ბიზნესი და 200 ან მეტი მილიონის ისტორია ანატომიაში. თქვენ მართლა დიდებულ საქმეს აკეთებთ, ამას ახლა პრესის გასაგონად ვამბობ. ყველა ამ კაცზე ლაპარაკობს და შემდეგ ლაპარაკობენ საქართველოზე. როცა თქვენ შემოყოლთ, ჩვენთან მაშინ ყველა თქვენზე ილაპარაკებს. პრეზიდენტი ფავორიტებსაც იცვლის და გემოვნებასაც. მისი არჩევანი ამჯერად გიორგი რამიშვილზეა შეჩერებული. ზარალა. რამიშვილი ყველაზე მდიდარი ქართველების სიაში 2011 წლის 14 მარტის მონაცემებით საკუთარი 200 მილიონით ქიბარ ხალვაშის და თემურ ჭყონიას შემდეგ 36 ადგილს იკავებს. თუმცა ვისია ეს საპატიო 36 ადგილი? ზარალასი თუ რამიშვილის? გაბიზნესმენებულ ქუჩის ბიჭებს ერთი ასეთი ჩვევა აქვს. დაიკარგებიან ცოტახნით თვალსაწიერიდან და გამოჩნდებიან რამდენიმე წელიწადში დავარცხნილები კოსტიუმში. ხელში ეფადინის ნაცვლად დაიკავებენ აიპადს და საზოგადოებას მოკლე მეხსიერებით დარწმუნებულია, რომ ურთიერთობა მათ ხელში გაზრდილ ძველბიჭთან კი არა, კოლუმბიის ან ჰარვარდის კურსდამთავრებულთან ინგლისურ დახვეწილ ბიზნესმენთან აქვს. ზარალამაც ძალიან კარგად იცის ინგლისური, მაგრამ მიხეილ სააკაშვილმა ხელისუფლებაში მოსვლიდან ზუსტად 5 თვეში ზარალას საკუთარი კარგად დამარხული წარსული შეახსენა. 2005 წელს 2 მაისს გიორგი რამიშვილი იგივე ზარალას საკუთარ სახლში უშიშროების სამინისტროს სპეცდანიშნულების რაზმმა აიყვანა. გამბაჟება. პროკურატურის პრესსამსახურის მიერ გავრცელებულ მაშინდელ განცხადებაში ნათქვამია, რომ გიორგი რამიშვილს ბრალი 2 მუხლით წაუყენეს. იარაღის უკანონოდ შენახვა და გადასახადებისგან თავის არიდება. აყვანის სპეცოპერაცია მაშინდელმა უშიშროების სამინისტრომ ჩაატარა, რომელსაც ზურაბ ადეიშვილი ხელმძღვანელობდა. სწორედ ადეიშვილმა გადაუგზავნა პროკურატურას საქმის მასალები. განცხადებაში მითითებულია, რომ ზარალას სახლში 2 ხელმძღვანელი და 1 ავტომატი მოიძებნა, მაგრამ იქ არაფერია ნათქვამი გასამხედროებული დაჯგუფება მხედრიანის ყოფილმა წევრმა რა თანხის სანაცვლოდ მოახერხა თავისუფლებაზე გამოსვლა. ზარალა, რა თქმა უნდა, ინტერვიუზე არ დაგთვალხმდა, შესაბამისად ვერ გავარკვევთ, რაში ან ვისშია მისი ბიზნესის თავბრუ დამხვევი წარმატების საიდუმლო, მაგრამ ფაქტია, რომ სხვა ქართველი საქმოსნებისგან განსხვავებით, გიორგი რამიშვილის ბიზნესმა აბრეშუმის გზა გაიარა. აბრეშუმის გზა. Silk Road Group 1998 წელს დაარსებული ნავთობპროდუქტების გადამზიდავი კომპანია 2004 წლიდან ბიზნეს საფართოებს: ტრანსპორტირება, ინფრასტრუქტურა, ვაჭრობა, უძრავი ქონება, საბანკო, სატელეკომუნიკაციო და სპორტული ბიზნესი. ეს ყველაფერი ზარალას აბრეშუმის გზაზე იღრის თავს. ტრანსპორტირება Silk Road-ი ავღანეთში, აზერბაიჯანში, საქართველოში, ყაზახეთში, უზბეკეთში, ტაჯიკეთში, თურქმენეთში და რუსეთში აწარმოებს. რაც შეეხება ვაჭრობას, Silk Road-ი ნავთობპროდუქტების ტრანსპორტირებასთან ერთად ამ პროდუქციით კასპიის ზღვის და ცენტრალური აზიის რეგიონებში ვაჭრობს კიდეც. თუმცა Silk Road-ი ასევე აწარმოებს გაყინული ქათმის, ხორცის, ბრინჯის, შაქრის და სამშენებლო მასალის დისტრიბუციასაც. Silk Road-ს ეკუთვნის სატელეკომუნიკაციო მომსახურების პროვაიდერი Silknet-ი, ბენზინგასამართი სადგურების ლიდერი კომპანია Vissol Petroleum Georgia, Redison Blue Iveria თბილისში, უძრავი ქონების კომპანია DS-ი, იგივე Development Solutions-ი და წინანდლის კომპლექსი. Silknet-ი საქმიანობის სფეროში შედის ოპტიკური ინტერნეტი, DSL ინტერნეტი, უკაბელო ტელეფონი 100-100, ინტერაქტიული ტელევიზია Silk TV, სახლის ტელეფონი.
სილქნეტი დაფუძნებულია 2009 წელს. 93%-იანი წილის მფლობელი კომპანია გაერთიანებული ტელეკომის და 1.8%-იანი წილის მფლობელი შპს ვანექსის და 5%-იანი წილის მფლობელის შპს აჭარის ელექტროკავშირის მიერ. მისამართი წინამძღვრიშვილის 95. თავის მხრივ ერთ-ერთი დამფუძნებელი ვანექსი დაარსებულია 1998 წელს. 76%-იანი წილის მფლობელის გაერთიანებული ტელეკომის და ოფშორში ვირჯინიის კუნძულებზე არსებული 24%-იანი წილის მფლობელი კომპანიის World International Incorporation-ის მიერ. მისამართი 100-იანის 9. სილქნეტის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მეწილე გაერთიანებული ტელეკომი დაარსებულია 1995 წელს და ის შემდეგი კომპანიების შერწყმის შედეგად წარმოიშვა. სააქციო საზოგადოება საქართველოს გაერთიანებული სატელეკომუნიკაციო კომპანიის რუსთავის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი მაგისტრალური ქსელები შერწყმა 2005 წელი. საქ-ელკავშირი შერწყმა 2005 წელი. საქ-ელექტროკავშირის ტერიტორიული ფილიალი ქვემო ქართლის ელექტროკავშირი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი სატელეკომუნიკაციო სერვისი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი სატელეკომუნიკაციო სერვისი შერწყმა 2005 წელი. საქ-ელკავშირის ფილიალი საწარმოო ბაზა შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ქუთაისის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქ-ელექტროკავშირის იმერეთის და რაჭა-ლეჩხუმის ელექტროკავშირის შეწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის მცხეთის ფილიალის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ქუთაისის ტერიტორიული ფილიალის სოფელი ორპირის სალაპარაკო შერწყმა 2005 წელი. ზუგდიდის ელკავშირის შერწყმა 2005 წელი. შპს წყალტუბო ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. სააქციო საზოგადოება საქართველოს ელექტროკავშირის ადიგენის რაიონული ფილიალის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი ამბროლაურში შერწყმა 2005 წელი. შპს საქართველოს ელექტროკავშირის ასპინძის ტერიტორიული ფილიალის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს გაერთიანებული სატელეკომუნიკაციო კომპანიის ახალქალაქის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ახალციხის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. სააქციო საზოგადოება ახალციხის ელექტროკავშირი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი ბოლნისის ელექტროკავშირი შერწყმა 2005 წელი. ელექტროკავშირის ფილიალი გარდაბნის ელკავშირი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის გურჯაანის ტერიტორიული ფილიალის დედოფლის წყაროს რაიონული ფილიალი შერწყმა 2005 წელი. თეთრი წყაროს ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ლანჩხუთის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის მცხეთის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი რადიო სარელეო ხაზები მცხეთის გადამცემი შერწყმა 2005 წელი. ონის ელექტროკავშირი შერწყმა 2005 წელი. საჩხერის ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის სენაკის ფილიალის ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. ელექტროკავშირი ყვარლის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. ელექტროკავშირის ჩოხატაურის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ცაგერის ელკავშირი შერწყმა 2005 წელი. შპს საქ-ელკავშირის ფილიალი წალენჯიხის ელექტროკავშირი შერწყმა ხარაგაულის ელექტროკავშირი შერწყმა. ელექტროკავშირის ფილიალი ხობის ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. საქ-ელექტროკავშირის ხონის ელექტროკავშირის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. ელექტროკავშირის მარტვილის ფილიალი შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის ფილიალი ფოთის ელექტროკავშირის შერწყმა 2005 წელი. საქართველოს ელექტროკავშირის გურჯაანის ტერიტორიული ფილიალი შერწყმა 2005 წელი. ანუ თითქმის მთელი საქართველოს კავშირგაბმულობა ზარალას ბიზნესის შემადგენლობაში 2005 წელს ჩნდება და ეს ის სილქნეტია, რომელიც მაესტროს საგაბმულო პაკეტში ჩართვაზე უარს ეუბნება. სამთვიანი ლოდინის შემდეგ სილქნეტი მაესტროსთან კონტაქტზე არ გამოდიოდა ან ზეპირი დაპირებებით შემოიფარგლებოდა, რომ ტექნიკური ხარვეზის აღმოფხრის შემდეგ უზრუნველყოფდნენ საკუთარი აბონენტებისთვის მაესტროს სიგნალის მიწოდებას, მაგრამ ეს სიცრუე იყო. ტექნიკური ხარვეზი მაესტროს მხრიდან არ არსებობდა. ამის შემდეგ გადაცემა აკრედიტაციის გარეშე ავტორმა შალვა რამიშვილმა სადა ჩართული ტელეკამერის რეჟიმში მიიღო პასუხი სილქნეტის ხელმძღვანელობისგან თუ რატომ არ თავდა კომპანია მაესტროს, რაც სილქნეტმა მხოლოდ რამოდენიმე დღეში აღიქვა შანტაჟად და ამ მოტივაციით ჩვენ
ტელევიზიას უარი უთხრა სიგნალის მოსახლეობისთვის მიწოდებაზე და პირად საუბრებში კომპანიის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ამ უარის შემდეგ ანატომიის ეთერში აუცილებლად მოხდებოდა ზარალა. თუმცა უარი არაფერ შუაში იყო. ზარალა ანატომიის გეგმაში ისედაც შედიოდა, რაც მხოლოდ მისი ბიზნესის და ხელისუფლების მჭიდრო კავშირით იყო განპირობებული. შანტაჟი კი იქნებოდა, თუ ანატომია შეეცდებოდა იმ მოარული ხმების რაიმე ფორმით დადასტურებას, რომ სილქნეტი კერძო სახლებში აპარატურის დამონტაჟებასთან ერთად დაინტერესების შემთხვევაში ადგილზე ვიდეო თვალსაც ამონტაჟებს, საიდანაც სიგნალი პირდაპირ ინტერნეტით ცენტრალურ სერვერს მიეზოდება, რაც მაყურებელს გეგენავას დამლაგებლების და მერაბიშვილის უწყების ურთიერთობის შემდეგ არ გაუკვირდებოდა. ანატომიამ ეს არ გააკეთა. ანატომიის მიერ დღეს წარმოქმნილი ყველა ფაქტი დოკუმენტაციით არის დადასტურებული. Silk Road Group-ის ანგარიშზე რიცხული შემდეგი კომპანია Vissol Petroleum Georgia. 65 ბენზინგასამართის სადგური, 4 სამრეცხაო, 5 სუპერმარკეტი და 9 გაზგასამართის სადგური მთელი ქვეყნის მასშტაბით. Vissol Petroleum Georgia-ს შვილობილი ბრენდები, Vissol გაზის დისტრიბუცია, რომელიც მოსახლეობას ბუნებრივი აირით ამარაგებს, Vissol გაზი, რომელიც Vissolis გაზგასამართ სადგურებს შეკუმშული ბუნებრივი აირით ამარაგებს. Vissol Petroleum Georgia ასევე უზრუნველყოფს ყულევის, ფოთის და ბათუმის პორტებში შემომავალი გემების ბუნკერინგს. Vissol ინვესტირებს ასევე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და ჩნდება ავიასაწვავის ბაზარზეც. Vissolis ანგარიშზე ასევე საფეხბურთო გუნდი ტორპედო ქუთაისი და სუპერმარკეტების ქსელი სმარტი. Silk Road-ის საკუთარ ოფიციალურ მონაცემებში აღნიშნავს, რომ მას პირდაპირი და არაპირდაპირი ინვესტიციები აქვს კიდევ შემდეგ ბიზნესებში. Redison Blue Iberia. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო Silk Road-ის ბალანსზე არსებული კიდევ ერთი კომპანიაა Development Solutions-ი. DS-ის განსახორციელებულ თუ განხორციელებულ პროექტებს შორის არის რუსთაველის გამზირზე მდებარე ტელეგრაფის შენობა, კონსტრუქციის საერთო ფართი 22,000 მეტრი-კვადრატი, ღირებულება 50 მილიონი დოლარი, პროექტის დასრულების თარიღი 2014 წელი, ტურისტული კომპლექსი ქობულეთი, მიწის ნაკვეთი 3 ჰექტარი, პროექტის საერთო ფასი 38,000 მეტრი-კვადრატი, დასრულების თარიღი 2013-14 წლები. სასტუმრო მესხეთი ბათუმის მიწის ნაკვეთი 9 ჰექტარი, დასრულებული კონსტრუქციის ფართი 33,000 მეტრი-კვადრატი, პროექტის ღირებულება 53 მილიონი დოლარი. ბათუმი რივიერა, მიწის ნაკვეთი 6 ჰექტარი, დასრულებული კონსტრუქციის ფართი 30,000 მეტრი-კვადრატი, დასრულების თარიღი 2013-14 წლები. Redison Blue ბათუმი, კონსტრუქციის საერთო ფართი 22,500 მეტრი-კვადრატი, დასრულების თარიღი 2011 წელი. და ყველაზე საინტერესო საცხოვრებელი კომპლექსი საქანელა, მიწის ნაკვეთი 2,2 ჰექტარი, ხოლო პროექტის საერთო ფართი 112,000 კვადრატული მეტრი, დასრულების თარიღი 2013 წელი. ღირებულება მითითებული არ არის. წარმოდგენილ ფოტოებზე ჩანს, რომ ამ შემთხვევაში საინვესტიციო კომპანიის განკარგულებაში მთლიანად ყოფილი რესპუბლიკის მოედანი, მელიქაზარიანცის სახლის და ელბაქეთის დაღმართის ჩათვლით ტერიტორია შედის. პროექტში აღარსად ჩანს აზარიანცის შენობა. ზემილი თბილისში როგორც ჩანს აღარ იარსებებს. DS-ის პროექტების ნუსხაში ირიცხება ასევე ქობულეთი, სასტუმრო ჩირაღდანი, ფართი 24,384 მეტრი-კვადრატი, ქობულეთი, სასტუმრო ჰორიზონტი, 31,227 მეტრი-კვადრატი, ქობულეთი, სანატორიუმი ქობულეთი, 20,309 მეტრი-კვადრატი, ქობულეთი, სასტუმრო თალგა, 49,126 მეტრი-კვადრატი, ტურბაზა ქობულეთი, 31,051 მეტრი-კვადრატი, წვანე კონცხი, 39,242 მეტრი-კვადრატი, წვანე კონცხის სასტუმრო კრისტალი, 17,401 მეტრი-კვადრატი, ჩაქვი, 36,054 მეტრი-კვადრატი, მახინჯაური, სანატორიუმი მახინჯაური, 18,460 მეტრი-კვადრატი, მახინჯაური სასტუმროები მზიური და კოლხიდა, 22,271 მეტრი-კვადრატი, მახინჯაური სასტუმრო ნარინჯი, 7,000 მეტრი-კვადრატი, ციხისძირის სასტუმრო ნიავი, 7,700 მეტრი-კვადრატი, ტურისტული ცენტრი ციხისძირი, 9,150 მეტრი-კვადრატი. აჭარის ტერიტორიაზე საერთო ჯამში მივიღებთ 380,028 კვადრატულ მეტრს, რაც საშუალოდ მიწაზე მიმაგრებული შენობა ნაგებობების ფასთან ერთად მინიმუმ კვადრატულზე $300, რომ ვიანგარიშოთ, თანხა 114,800,000 ლარი გამოდის. კომპანია DS-ის აღმასრულებელი მენეჯერი წარმოშობით ყაზახი აიდარ უტკელოვია, რომელიც იმ დროს, როდესაც Silk Road-ის ერთ-ერთი მეწილე გიორგი რამიშვილი
ზარალა ბათუმში დონალდ ტრამპის მეუღლეს ივანა ტრამპს მასპინძლობდა თავს იმართლებდა ჟურნალისტებთან, რომ Silk Road-ი არ აპირებს ქართული პროექტების მიტოვებას და ტრამპის ვიზიტი სულაც არ უკავშირდება DS-ის სხვა კომპანიების ჩანაცვლებას. მაგრამ 2011 წლის 24 თებერვალს ბიზნესისთვის ფაქტობრივად საგანგაშო ინფორმაცია გავრცელდა. ყაზახურმა Silk Road ჯგუფმა საქართველოში წარმომადგენლობა გააუქმა. კომპანიაში საინფორმაციო სააგენტო პირველს დაუდასტურეს, რომ საქართველოში Silk Road ჯგუფის წარმომადგენლობა ლიკვიდირებულია. კომპანიის წარმომადგენლობის ლიკვიდაცია 2010 წლის ბოლოს განხორციელდა. ამის კონკრეტულ მიზეზებს კი ვერ გეტყვით. განუცხადეს პირველს, რა ბედი ეწევა საქართველოში Trump Towers-ის მშენებლობას, რომელიც Silk Road-ს უნდა განხორციელებინა, კომპანიაში არ აკონკრეტებენ. თუმცა ცალსახად აცხადებენ, რომ ამერიკელ მილიარდერ დონალდ ტრამპსა და დეველოპერულ კომპანია Silk Road ჯგუფს შორის გასულ წელს გაფორმებული მემორანდუმი თბილისში საცხოვრებელი სახლის აშენებას არ გულისხმობდა. თქვენ ნამდვილად იცით იმ მემორანდუმის შინაარსი, რომელიც გაფორმდა. დოკუმენტი მხარეებს შორის თანამშრომლობას და პროექტების განხილვას გულისხმობდა და არა უშუალოდ კომპლექსის მშენებლობას. თუმცა საქართველოში წარმომადგენლობის გაუქმება თანამშრომლობას ხელს ალბათ არ შეუშლის, განუცხადეს პირველს კომპანიის წარმომადგენლობაში. ამასთან თბილისში Trump Towers-ის მშენებლობასთან დაკავშირებით მერიის არქიტექტურის სამსახურში Silk Road ჯგუფს განაცხადი ინფორმაციის გავრცელების დრომდე შეტანილი არ ჰქონდა. პროექტთან დაკავშირებულ ინფორმაციას არც საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში ფლობდნენ. თუმცა პრეზიდენტი 2010 წლის 22 სექტემბერს ამბობდა, რომ დონალდ ტრამპსა და დეველოპერულ კომპანია Silk Road ჯგუფს შორის შეთანხმება შედგა. ამას პრეზიდენტი ამბობდა. რომ სოფლიოს ბევრ ადგილებში არის თქვენი ბიზნესი, ეს იქნება დუბაი თუ სხვა ადგილები. მიხარია, რომ საქართველოს შემდეგი ქვეყანაა. პრეზიდენტს ისიც უხაროდა, რომ ტრამპი საქართველოში Trump Towers-ს ააშენებდა და ქვეყნის პირველ პირთან ერთად ნაციონალურმა მედია საშუალებებმა საზოგადოება ფაქტობრივად შეცდომაში შეიყვანეს. ტრამპი ქართულ ბიზნესში არც $1 ჩადებას არ აპირებს და ეს ზარალამაც კი აღიარა. იმას, რასაც ხელი მოაწერეს ბიზნესის ენაზე ფრენჩაიზინგი ჰქვია. ანუ ქართული მხარე ტრამპს ფულს უხდის იმაში, რომ მან ამ შენობებს საკუთარი სახელი დაარქვას და საინფორმაციო წყაროები აცხადებენ, რომ ტრამპის მხოლოდ სახელში საქართველო $250 მილიონ იხდის. ოღონდ არ წერია ვის ფულს იხდის. Silk Road-ის ჰოლდინგის ანგარიშია წინანდლის კომპლექსიც, სადაც უფასოდ უკვე ადგილობრივ მოსახლეობასაც კი აღარ უშვებენ. Silk Road-ს უკავშირდება ასევე შემდეგი კომპანიების არსებობა: BTA Silk Road Bank, 2007 წელს დაფუძნებული Silk Road Project, სადაც 100%-იან წილს რამიშვილის ახლო მეგობარი გოგლად საგარელი ფლობს. 2005 წელს დაფუძნებული Silk Road Transit, სადაც 100%-იანი წლის მფლობელი შვეიცარიული Silk Road-ია. 2007 წელს დაფუძნებული Silk Road Sport და 2009 წელს დაარსებული Silk Road Group Travel, მისამართი ვარდების მოედანი. ეს აბრეშუმის გზის მხოლოდ ერთ კვირაში გავლილი მონაკვეთია. ხარკი. ზარალას პერიოდულად სერიოზული პრობლემები ექნებოდა, მაგრამ როგორც ჩანს, ხელისუფლებასთან თუ ხელისუფლებაში გამაგრებული ძმები რურუების წყალობიდან, რომელიმე მორიგი მილიონის დახმარებით ის საკუთარ და მეგობრების პრობლემებსაც კი აგვარებდა. 2008 წლის 8 დეკემბერს ზარალას დაკავების შესახებ მორიგი ინფორმაცია გავრცელდა, რასაც წინ რურუების და მისი უახლოესი მეგობრის ტილიკას დაჭერა უსწრებდა. ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ლევან კაჭარავა იგივე ტილიკა ზარალას დაკავებამდე რამდენიმე ხნით ადრე აეროპორტში აიყვანეს. პრესის განცხადებით 2008 წლის ბოლოს, როდესაც ირაკლი ალასანიას ოპოზიციაში გადასვლა ფაქტობრივად გადაწყვეტილი იყო, რურუამ და ზარალამ ტილიკა ალასანიასთან სასაუბროდ ამერიკის შეერთებულ შტატებში რამდენჯერმე გაამგზავრეს. სააკაშვილმა როგორც ჩანს იეჯვენა. სწორედ ამ დროს ემთხვევა მედია საშუალებების მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ ტილიკა იგივე ლევან კაჭარავამ თბილისის წყალში საკუთარი პოზიციები ანატომიის მაყურებლისთვის ნაცნობი ძმების შარანგიების სასარგებლოდ დათმო. შარანგიებმავე ჩაანაცვლეს მალე რამიშვილის დაჯგუფება კავკასოს ონლაინში. მას შემდეგ რაც მამია სანადირაძის კუთვნილ კომპანიას Silknet-მა ღია ომი გამოუცხადა, რაც ინტერნეტ კაბელების გადაჭრაშიც კი გამოიხატებოდა. სანადირაძე მალევე გაყიდა წილი და ქვეყანაც დატოვა.
ზარალას დაკავების ამბავი მაშინ მერაბიშვილის და ადეიშვილის უცხებამაც დამალა. არ გაახმოურეს ასევე ტილიკა საყვანა, რომელსაც ბრალად თანხების გაფლანგვა და თაღლითობა წაუყენეს, მაგრამ ცნობილი ხდება, რომ რამიშვილი მალევე გამოუშვეს. ასევე პირობით დასჯერდნენ კაჭარავას შემთხვევაშიც, რომელიც სხვათა შორის გასულ ზაფხულს საკუთარი ავტომობილით კიდევ ერთხელ დააკავეს და გაათავისუფლეს. და ჩვენი ციტოთ ღედაღამე ლაპარაკობთ ინვესტიციებზე. ერთ-ერთი მეწარმე, რომაც მიწერა წერილი ეკონომიკის სამინისტროს. სადაც აგერ ცლად აღწერს, რომ უნდა ერთ-ერთ ადგილზე ფოთში, ჭაობში, ფოთის უკან სადღაც ჭაობში, კიდევ დამატებით 3000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთის ყიდვა, თებერვალი, მარტი, აპრილი, 3 თვის თავზე თითქმის მოსდის უკან წერილი ამ ინვესტიციის შემთავაზებელს. ქალაქ ფოთში მიწითებელ მისამართზე არსებული 3189 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის პრივატიზების მიზნით უნდა მიემართოს არა ეკონომიკის სამინისტროს, არამედ ქალაქ ფოთის მერიას. პატივისცემით მინისტრის პირველი მოადგილე გრიგოლ გობეჯიშვილი. ეს გრიგოლ გობეჯიშვილი ალბათ კარგ ბიჭად ითვლება თავის სამეგობროში, ხო? კარგი სმელია, კარგი მჭმელია. ალბათ ქელეხებზე დადის, ქორწილებზე დადის, ბავშვებს ნათლავს. კარგი ბიჭია, ძმაკაცებს ალბათ ხელს უმარტავს, ხო? მაგრამ საქართველოს არ უყვარს და არ უყვარს ნამდვილად. გაგსუებული, გათავხედებული, თავგასული მოხელე. აი ვინ არის თავარი პრობლემა საქართველოს? კომპანია American Monolith, რის გამოც მიხეილ სააკაშვილმა ეკონომიკური განვითარების მინისტრის ყოფილ მოადგილეს გრიგოლ გობეჯიშვილს გაქსუებული უწოდა და არაკომპეტენტურობაში დაადანაშაულა Silk Road ჯგუფის შვილობილი კომპანია აღმოჩნდა, რომელმაც სახელმწიფოსთვის 900.000-იანი გარანტიის წარდგენა ვერ შეძლო. American Monolith არასაიმედოდ მიიჩნიეს და კომპანიისთვის მიწის მისაყიდად ინვესტორს გარკვეული გარანტია მოსთხოვეს. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ Silk Road ჯგუფის კიდევ ერთი შვილობილი კომპანია Silk Road Motors შესყიდვების სააგენტოს შავ სიაშია. Silk Road ჯგუფი ეს ის ჯგუფია, რომლის მფლობელობაშიცაა ჟპს აჭარა Resort Holding-ი, რომელმაც 2006 წელს ვალდებულება აიღო, რომ 2010 წლისთვის აჭარაში 21 ობიექტს ააშენებდა. აჭარის მთავრობასა და ინვესტორებს შორის 2006 წლის 18 თებერვალს გაფორმებული ხელშეკრულება 2010 წლამდე რეგიონში 21 ობიექტის მშენებლობას ითვალისწინებდა. დღეისთვის კი აჭარაში მხოლოდ ერთი კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს და 2011 წლის მაისის ბოლომდე ბათუმში სასტუმრო მედიას ყოფილ ტერიტორიაზე რედისონი გაიხსნება. წლების წინ აჭარა Resort Holdings ბათუმში ქობულეთსა და მწვანე კონცხზე არსებული ობიექტები პირდაპირ მიყიდვის წესით $17 მილიონ გადაეცა. სავარაუდოდ, სწორედ ეს კომპანია იქცა მოგვიანებით Development Solution-ად. ამ $17 მილიონიდან ნასყიდობის ღირებულებამ $4 მილიონი შეადგინა, ხოლო შენობებიდან გამოსახლებული დევნილების კომპენსაციას, როგორც თავად თქვეს, $13 მილიონი მოხმარდა. ეს ინფორმაცია 2010 წლის 29 ივლისს 13 საათსა და 9 წუთზე გავრცელდა. ზუსტად 5 საათსა და 50 წუთში იგივე დღეს Silk Road ჯგუფის შვილობილ კომპანია American Monolith-თან დამოკიდებულება იცვლება. ეკონომიკის მინისტრი ვერა კობელი, რომელსაც საქართველოში გამინისტრებამდე თითქმის არ უცხოვრია, როგორც ჩანს, არც ზარალას იცნობდა და სავარაუდოდ გაიცნო. მან აღიარა პრესასთან, რომ წერილი სწორედ მან გადასცა პრეზიდენტს. პროექტი ვითარდება და არ აქვს მნიშვნელობა ეს American Monolith იქნება თუ სხვა კომპანია. თუ ინვესტორი საქართველოში ინვესტირებას გადაწყვეტს, მე მათ პირადად შევხვდები და დავეხმარები იმაში, რომ ქვეყანაში ინვესტიცია ჩაიდოს, რაც საბოლოო ჯამში ახალ სამუშაო ადგილებს შექმნის და განავითარებს ქვეყნის ეკონომიკას, განაცხადა კობალია. American Monolith ისევ სანდო გახდა და როგორც ჩანს, ფოთის პროექტშიც დარჩა. ზუსტად ერთი კვირის წინ ეს კომპანია ვაკანსიებსაც კი აცხადებდა. ალბათ ხვდებით, რომ ხელისუფლებასთან დაახლოებული ნებისმიერი პირის ბიზნესის ძიება წრეზე შემოვლებულ ლაბირინთს უფრო ჰგავს, ვიდრე 21 საუკუნის საქმიანობას. და ისიც აშკარაა, რომ ამ ლაბირინთის ცენტრში ერთი ადამიანი დგას. ძალიან კარგად მახსოვს 2005 წელს ლონდონში საქართველოს საელჩოს მიერ ორგანიზებული მიღება, რომელსაც მეც ვესწრებოდი. ამ მიღებას ესწრებოდა ასევე მიხეილ სააკაშვილის ძმა დავით სააკაშვილი კანარგოს წარმომადგენლის სტატუსად. რამდენიმე თვეში კანარგომ რებრენდინგი გაიარა და ვისოლად იქცა. პრინციპში სახელს რა მნიშვნელობა აქვს, თავარი ანატომიაა.